მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. მისი დაბრუნება, ვისაც აინტერესებს კონკრეტული პიროვნების დაბრუნება თქვენს ცხოვრებაში. მისი ნაბიჯები როგორ მოიქცევა? რას ფიქრობს? რას ფიქრობს ახლანდელ სიტუაციაზე, თქვენზე, აი ამ ურთიერთობაზე? ვნახოთ, ამ ყველაფერზე პასუხი აქვს ტაროს. თქვენთვის გაიშლება აი ესეთი ტარო წრიული, ტარო რაიდერი, რომელშიც უფრო გაფართოებული ეს ინფორმაცია. და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტარო რაიდერს, აი ამ წრიულ ტაროს. ეს ტარო ჩვეულებრივი ტაროსგან იმითი განსხვავდება, რომ ჩვენ შეგვიძლია პერიოდებიც კი დავასახელოთ. დაუშვათ, ახლოს არის ეს მოსაოდნელი სიტუაცია, რამდენად შორს არის, რამდენად არის დასუსტებული, რამდენად არის გაძლიერებული რაღაცა მოვლენა, სიტუაცია, ხო გესმით? აი ამაზე პასუხის გაცემა შეუძლია, აი ამ ტაროს, ამ ყველაფერზე პასუხის გაცემა შეუძლია. კარგით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს, რომელ ვიდეოსაც აირჩევთ, აი მაგალითად კონკრეტული, აი ამ სათაურით ვინც აირჩევთ, იმისია ეს ინფორმაცია. ვნახოთ, როგორი ინფორმაცია გელოდებათ თქვენ. აი ამ დასათაურებით, აი ამ შინაარსით. მისი დაბრუნება, ვისაც გაინტერესებთ, კონკრეტული პიროვნების დაბრუნება. მისი ნაბიჯები, რას ფიქრობს ახლანდელ სიტუაციაზე, თქვენზე, თქვენთან ურთიერთობაზე, რას ფიქრობს ამ ყველაფერზე, მისი განწყობა. ჯერ პირველ რიგში შევეკითხოთ ტაროს, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, თუნდაც დროებით დაშორებულები იყოთ. საერთოდ რა ურთიერთობა ეს, ან რა ურთიერთობა იყო? ვნახოთ აბა შევეკითხოთ. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო? როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო? ეხლა აქ ჩანს აი ესეთი სიტუაცია, ნახეთ. მიღწეული ბედნიერება, კი, რაღაცა ბედნიერებას მიაღწიეთ თქვენ, რაღაცა კონდიციამდე მიაღწიეთ, მაგრამ გაჩერდა ეს ბედნიერება, ვეღარ ვითარდება. მაგრამ ნახეთ, ეხლა ამას ემატება კიდევ რა. გადახრილია ეს არკანი, გადახრილია აი აქეთ, გესმით? ანუ ეს იმას ნიშნავს, ეს ენერგეტიკა უკვე სუსტდება, გესმით? სუსტდება, ან ინტერეს კარგავს, აქტუალობას კარგავს. ვნახოთ აბა შემდეგ რა გაგრძელება ექნება ამ ამბავს. გაგრძელება, რა გაგრძელება ექნება? აქ ამოდის აი ესეთი ექვსიანის კვერთხები. ექვსიანის კვერთხები. ხო, როგორც ვთქვი, პირველმა არკანმა ესე გვიჩვენა, თითქოს ინტერეს კარგავს, მუხტს კარგავს ეს ურთიერთობა და ეს თქვენი ბრალია, არავისი სხვისი. თქვენ ვერ შეძელით, ან თქვენ, ან მისი. თქვენ ორივე ვერ შეძელით ამ ურთიერთობის შენარჩუნება აი კონდიციამდე, რომელიც ჰქონდათ მიღწეული. ბედნიერება, თქვენ ჰქონდათ ბედნიერება ურთიერთობაში და ვერ შეძლეთ ამისი შენარჩუნება. შემდეგ დაიწყო კლება. ინტერესის ინტერესი აღარ არის, გესმით? აი ესეთი გაცვდა ურთიერთობა, აი ეს არის გაცვდა ურთიერთობა. და ამისი მიზეზი რა არის? სიყვარულის არასაკმარისობა, უკმარისობა, ასე ვთქვათ. სიყვარული არასათანადო დონეზე არის, ან თქვენი მხრიდან, ან მისი მხრიდან, ან ორივეს მხრიდან. ნახოთ თქვენი გრძნობები, როგორ ხედავს თქვენს გრძნობებს მის მიმართ. თქვენი გრძნობები არის ძალიან, ძალიან, ძალიან დამთრგუნველი, ძალიან დეპრესიულ მდგომარეობაში ხართ. ელოდებით მისგან ნაბიჯებს. წინააღმდეგ შემთხვევაში არაფრის გაკეთება არ შეგიძლიათ, არაფერი არ გახალისებთ. თითქოს ყველაფერმა დაკარგა ინტერესი თქვენს ცხოვრებაში. არაფერი აღარ, მომავალიც აღარ გაინტერესებთ. ეს ძალიან ცუდია. მე სულ გეუბნებით, რომ სამოძრაო სივრცე დაიტოვეთ. ბოლომდე ნუ შეიყვარებთ ადამიანს.
ნახოთ აბა ის რას ფიქრობს. ის რას ფიქრობს? თქვენთან შედარებით ის ნაკლებად ფიქრობს ამ სიტუაციაზე, თუმცა აქვს ამ პიროვნებასაც რაღაცა, იცით რა, ნაკლოვანების შეგრძნება აქვს, თითქოს რაღაცა აკლია, რაღაცა მიჩვეული იყო, იცით, თქვენთან მიჩვეული და რაც მოხდა, ამას ისიც განიცდის. ფიქრობს უკან დაბრუნებას, მაგრამ როგორ დაბრუნდება, აი უკვე ცოტა აქ რაღაცნაირად ბრკოლდება და უკან იხევს. დაბრკოლებები ნამდვილად არის, თითქოს რაღაცა ზენმეტობა ჩაიდინა, თითქოს თქვენთან მიმართებაში გული გატკინათ. ამიტომ აი ამ ადამიანს ამიტომ უჭირს უკან დაბრუნება. ნახოთ აბა, შევხედოთ. მისი დაბრუნების პერსპექტივა. ისევ და ისევ ამოხვედით თქვენს გრძნობებთან, თქვენი გრძნობების ტყეობაში, ასე ვთქვათ, თქვენი გრძნობების ტყეობაში, რომელსაც თავს ვერ აღწევთ. თქვენი მარტოობა ჩანს, აი აქ მარტო ყოფნა, პლანეტა მერკური, რომელიც აი რაღაცნაირად, იცით როგორ არის, აი გამოფიტულია რაღაც ეს ენერგია. ფინანსები არ გაკლიათ, კი ბატონო, ფინანსური თვალსაზრისით კმაყოფილი ხართ თითქოს, ნუ იმდენი გაქვთ, რამდენიც თქვენ ყოფნით. აი ყოფნით და კიდევ მეტიც. ცოტა არ იყოს ოცნებებში ჩანს ამ პიროვნების, თქვენი ოცნებები ჩანს ამ პიროვნების უკან დაბრუნებაზე. ეს ოცნებები არის ძალიან გაძლიერებული ამ ეტაპზე. და ვნახოთ ოცნებების ასრულება. იცით რა არის, მოდით აქვე ვიზუალიზაციასაც გასწავლით. ვიზუალიზაციის პრინციპი. ცოტა ოცნებისაგან განსხვავდება, იცით რითი? ვიზუალიზაციას მეტი შანსი აქვს, მეტი პერსპექტივა აქვს, რომ განხორციელდეს, გამატერიალიზდეს და გარეალურდეს, ცხოვრებაში ახდეს, გესმით? ვიზუალიზაცია ასე მუშაობს. წარმოიდგინეთ კადრი, დახუჭეთ თვალები და წარმოიდგინეთ თქვენი კადრი და ამ კადრში უნდა იყოს აღბეჭდილი აი ის სურვილი, ის ძირითადი სურვილი, რაც თქვენ გინდათ, რომ ასრულდეს აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. დასრულებული კადრი. თქვენი ერთად ყოფნა, თქვენი ტკბილად ყოფნა, თუნდაც თვითაც დაოჯახება გინდათ, თქვენი ერთ ოჯახად ყოფნა, თუნდაც საკურთხეველთან ჯვრის წერის კადრი, გესმით? ხო, ეს ხო უკვე რაღაცა ბოლო დამაგვირგვინებელი კადრია, ხო ესე არა? რაღაცა ურთიერთობის დამაგვირგვინებელი. ამიტომ აი ასეთი კადრი წარმოიდგინეთ და თქვენს გონებაში, თქვენს აი ეს ვიზუალიზაციის პრინციპით ატრიალეთ აი ეს კადრი და აი ასე განეწყვეთ. აი ამ შეგრძნებით განეწყვეთ, რომ ეს აუცილებლად მოხდება, გესმით? აი რაღაც მტკიცებით ფორმაში, რომ წყალი არ გაუვა და აუცილებლად განხორციელდება. ასე რომ ოცნებას ნამდვილად ჯობია ვიზუალიზაცია. ოცნება როგორ რაღაცაა, იცით, რომ ოცნებობთ და ხუხულასავით რომ დაინგრება. ოცნებობთ რა მოხდება, როგორ მოხდება, ის გადმოდგას თუ არ ნაბიჯავა, აბა თუ გადმოდგას ნაბიჯა, ასე შემდეგ. რაღაც არეულია, გესმით, ოცნებაში რაღაცა აჯაბსანდალივით ყველაფერი. მაგრამ ვიზუალიზაციაში ერთი ძირითადი საბოლო ბედნიერი კადრი მუშაობს, გესმით? აი ამ კადრის ირგვლივ იტრიალეთ და თქვენი განწყობაც შექმენით აი ამ კადრის მიხედვით, როგორი ემოციებით გებადებათ თქვენ აი ამ კადრთან მიმართებაში, აი ესეთი ემოციებით იყავით. ეს მუშაობს, ვიზუალიზაცია მუშაობს და ამისი პრაქტიკაც არსებობს და აბა გამოიყენეთ თქვენ ცხოვრებაში აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით ეს პრაქტიკა. ხო, აბა რა შედეგს გამოიღებს ვიზუალიზაცია? კი ბატონო, შესანიშნავ შედეგს გამოიღებს, ნახეთ.
აქ ამოვიდა ესეთი არკანი, მაგრამ ამოტრიალებული. ესმით, ამოტრიალ ყველაფერი პირიქით. ვიზუალიზაცია კარგ შედეგს გამოიღებს. შედეგი, უკვე გვაინტერესებს ახლა ჩვენ შედეგი, რომელიც უნდა, აი, საბოლოო შედეგი მინდა დავინახო. საბოლოო შედეგი. კი ბატონო. მაგრამ რა არის იცით, თქვენი ანუ პრინციპში ხო, გასაგებია. აი თქვენი, ნახეთ, თქვენ უნარი გეძლევათ, რომ სიტუაცია მართოთ თქვენი ინტერესების მიხედვით. აი ეს უნარი, რომ სიტუაცია თქვენი ინტერესებით წამოიყვანოთ. სიტუაცია, ანუ პიროვნება, მენტალურ დონეზე თქვენი აი ეს სურვილი, ეს ვიზუალიზაცია მიაღწევს კარმული ძაფებით, ენერგოინფორმაციული ძაფებით, ჩაფიქრებულ პიროვნებამდე მიაღწევს და აუცილებლად გამოიწვევს მის ყურადღებას თქვენს მიმართ. გესმით, მიზიდულობა ასჯერ გაიზრდება. აი ამიტომ არის კარგი ვიზუალიზაცია. და ვნახოთ, შემდეგ შევხედოთ მისი ნაბიჯები, ან ყოველივე ერთგვარი აი თეთრი მაგიის შესრულების შემდეგ. ეს არის შავი მაგია, ეს არის ბუნებრივი მოვლენა და მე თქვენ გასწავლით აი ეს ვიზუალიზაციის პრინციპი, როგორც მუშაობს. თქვენ უკვე ამის მერე გეცოდინებათ და გამოიყენებთ ვიზუალიზაციის ტექნიკას. შედეგი, ანუ პასუხი. რა პასუხი აქვს? საბოლოო პასუხი ტაროს. რა პასუხი აქვს აი ამ ურთიერთობასთან მიმართებაში? თქვენი ერთად ყოფნა. თქვენი ერთად ყოფნა. თუმცა ამ ადამიანის გაჯიუტება ჩანს. ნუ რაღაც ისეთი. კი ბატონო. ძალიან კონფლიქტური სიტუაცია შეიძლება წარმოიშვას, მაგრამ თქვენ გააგრძელეთ. თქვენ გააგრძელეთ დაჟინებით ვიზუალიზაცია, იმიტომ რომ აშკარად პიროვნებასთან მიაღწევს ეს თქვენი აი ეს კარმული ენერგოინფორმაციული ტალღები აუცილებლად მიაღწევს და იწვევს მასში რაღაც ისეთ ნეგატივ რეაქციას. გესმით, ეს ნეგატივი რეაქცია არის ბუნებრივი რეაქცია მისი მხრიდან, მაგრამ ეს გამოიწვევს მის მორბილებას. კი ბატონო. კი ბატონო, მშვენიერი შედეგი. კი ბატონო, ეს პირდაპირ დაუკავშირდება თქვენს ურთიერთობას, მას გაახსენდება თქვენთან კეთილი, კარგი, აი ეს პოზიტიური და ბედნიერი წუთები გაახსენდება, დააფასებს უფრო მეტად და შედეგად მივიღებთ იმას, რითიც დავიწყეთ აი ეს ვიდეო. სულ თავდაპირველი, დაბრუნდება ეს პიროვნება და დაგიბრუნდებათ ისევ ის ძველი ბედნიერი ურთიერთობა. გადაახვიეთ ვიდეო და ნახავთ, ჩვენი პირველი არკანი იყო ეს, რომელიც მოსუსტებული ჩანდა, ხო ესია? მაგრამ ვიზუალიზაციის პრინციპით გიბრუნდებათ ეს სიტუაცია. გაუფრთხილდით ახლა ამ სიტუაციას და ეცადეთ, რომ ბოლომდე მიიყვანოთ. აი ეს არის თქვენი ერთგვარი პროგრამა, რომელიც ამოვიდა თქვენს ურთიერთობასთან დაკავშირებით. დაბრუნდება და თქვენი შერიგება, თქვენი ურთიერთობის აღდგენა ისევ იქნება აი ამ არკანის მიხედვით. დიდი ბედნიერება, დიდი თანადგომა, ასე ვთქვათ, სამყაროდან და ხელშეწყობა. პირველი ენერგეტიკული არხი ზეიმობს, მულათხარა, აი ეს არის მისი ნიშანი. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე, რომელზედაც გაიშალა ტაროს საჯაროდ წრიული ტარო გაიშალა თქვენთვის. წრიული ტარო გაიშალა თქვენთვის. ასეთ თემაზე, მისი დაბრუნება, მისი ნაბიჯები, რას ფიქრობს ეხლანდელ სიტუაციაზე? რას ფიქრობს ეხლანდელ სიტუაციაზე? საბოლოო პასუხი არის ესეთი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის სანაცვლოდ. ერთგვარი გაცვლა-გამოცვლა მოახდინეთ და რომ მოგაწოდათ ინფორმაცია, თქვენ დაალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ ამ მოწონებას, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს მოწონება ერთგვარი მადლიერება, რომელიც აუცილებლად უნდა გამოხატოთ არა მარტო ტაროს მიმართ,
ამეთ სამყაროს მიმართ ზოგადად ყოველი სიკეთის დროს ეს უნდა გამოიმუშაოთ თქვენში. ერთი თეთრიც რომ მიპოვოთ იმისთვისაც მადლიერება უნდა გამოხატოთ. იმიტომ რომ უნდა ჩათვალოთ რომ ეს არის მადლი ღვთისა, მადლი სამყაროდან. დიდი მადლობა თქვენ ასევე, მადლიერება რა თქმა უნდა თქვენთანაც, თქვენს მიმართ ჩემი მადლიერება. დიდი მადლობა თქვენ ამ მადლიერებისთვის, ამ მოწონებისთვის, ეს აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ეს არის თანამშრომლობა ჩვენი ტაროსთან, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა. ეს არის თანამშრომლობა. ჩვენ ვეკითხებით ტაროს, ჩვენ ვსაუბრობთ და ასეთნაირად ვიგებთ ინფორმაციას, ნამდვილ ინფორმაციას, რომელიც გჭირდებათ თქვენ კონკრეტულ მომენტში. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაძლიერებული, გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა ამ ფონზე. ღვთის ფარველობა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.